Cronicam exkluzivurat moipova vajabshavelas gamzerze momxtaris sastekim klolobis sakmis mtavari mtkitsebuleba. 23 წლის მამაკაცი, რომელსაც 20 წლამდე პატიმრობა ემუქრება საგამოძიებო უწყებას ხმაურიან ჩვენებას აძლევს. Ინციდენტი ვაჟაფშაველას გამზირზე გასული წლის 27 ნოემბერს მოხდა. Ახალგაზრდა მამაკაცმა ბინის მეპატრონე ქალი მოკლა. Ბრალდებული მკვლელობის ფაქტს ადასტურებს, თუმცა ამბობს, რომ ქალის მოკლა განზრახული არ ქონია და ის მხოლოდ თავს იცავდა. Ეს საქმე შესაძლოა ნაფიცმა მსაჯულებმა განიხილონ. Მანამდე კი ამ ჩვენების საფუძველზე დაცვის მხარე ბრალის გადაკვალიფიცირება სითხოვს. Sveta შემოვიდა ჩემთან ოთახში და ჩამოჯდა საწოლზე, ჩემს გვერდზე. Რა დროსაც მან მითხრა, რომ სურდა ჩემთან სქესობრივი კავშირის დამყარება, რაზეც მე დავთანხმდი. 45 წლის ქალის მკვლელობაში ბრალდებული მკვლელობის ღამეს დეტალურად იხსენებს. Ამბობს, რომ ვაჟაფშაველას გამზირზე ნაქირავებს სახლში საღამოს ნასვამი მივიდა. Სახლში ბინის მეპატრონე დახვდა. Ბრალდებულის ვერსიით ქალმა ინტიმური კავშირი შესთავაზა. Მოგვიანებით ბინის პატრონი აგრესიული გახდა და სხეულზე მას მძიმე დაზიანებები მიაყენა. Ბრალდებული ამბობს, რომ ქალის მოგერიება რამდენჯერმე სცადა. Სცემდა სხვადასხვა საგნებს ურტყამდა, თუმცა ქალმა მასზე ძალადობა არ შეწყვიტა. Mă vigrdzeni marțxena satesle jirkualze zlieri tkivili da vtkhove kheli gaeshva razet svetam pasuxi ar gamtsa da gaagrdzela moçera marțxena jirkualze. Ramats me gamkhada izulebuli dametsqo svetas tsema saxisa da tavisareshi. Am dros svetasan brzolisas chven oriveni gadavardit iadagze, ra drosats davinakhe tetrtariani dana, romlitsats svetat uti qushebs uchrida khils. Aseve davinakhe rom svetas rogorts maxsus marjvena khelshi echira chemis kheulidan gamoglejili satesle jirkuali. Am dros sveta marikmara erti satesle jirkulis gamoglejva. Აღნიშნული დანახვაზე მე ინსტინქტურად თავდაცვის მიზნით ისე რომ უკვე ვკარგავდი გონებას ჩავარტყი სვეტას ყელის მიდამოში ჩემს ხელთ არსებული დანა ისე რომ ვერ ვსაზღვრავდი საკუთარ მოქმედებას. Ბრწელი ჩვენების მეორე ნაწილში ბრალდებული ქალის მხრიდან მასზე ძალადობის მოტივზე საუბრობს. 23 წლის მამაკაცი იხსენებს, რომ ქალის გარდაცვალების შემდეგ სისხლიანი ხელები დაიბანა, ჩაიცვა და ფანჯრიდან გადახტა. Autaneli tkivilis gamo chemsa da sveta shori shkhubi gagrdzelda da akhlobit 2 tsuti. Chemi azrit misi aseti saktsielis mizezi iqo is, rom me viqavi zlier nasvam dgomareobashi da misi araerti mtsdelobis miukhedavat me ar mkonda erektsia. Soret chems mirdanis dartqmis shedegat mas gaeshva kheli da gadavarda zurgze. Qovilive shemdeg me simtsrisgan davitsqe otakhshi sirbili, vejakhebodi svadasva nivtebs da bolops shevedi saabazanovshi sadats davibanes siskhliani kheleby da sakheze shevisqi tsqadi. Mi vihede sveta satsolisken sadats davinakhe iatakze sisxlis gubeshi dagdebuli sveta, ritits miuxti rom igi iqo mkvdari. Ეს ორგვერდიანი ჩვენება ახლა პროკურატურის მტკიცებულებათა ნუსხაში დევს. 23 წლის ბრალდებულის ადვოკატები ამბობენ, რომ ბრალის კვალიფიკაცია, ანუ სექსუალური ძალადობის მოტივით განზრახ მკვლელობა აუცილებელი მოგერიებით უნდა შეიცვალოს. Მას მიღებული აქვს ცნობილი ამ საქმეში ძალიან მძიმე ფიზიკური ტრავმა, რომელიც გაძლებაც პრაქტიკულად არის წარმოუდგენელიც კი განსაკუთრებით მამაკაცებისთვის. დადგინდება, რომ ის მუხლი, რომელიც ბრალად აქვს წაყენებული ჩვენი დაცვის ქვეშ მყოფს, არ შეესაბამება საქმის რეალურ ვითარებას. Მთავარი არგუმენტი არის მის მიმართ მიყენებული ის უდიდესი ტრავმა, რომელიც მას მიაყენა მსხვერპლმა, ამ შემთხვევაში ქალბატონმა, რომლის მოქმედების შედეგად პრაქტიკულად დაინვალიდა ეს ადამიანი. Აუცილებელი მოგერიება თუ ძალადობის მოტივით ჩადენილი განზრახ მკვლელობა რეზონანსულ საქმეს სავარაუდოდ ნაფიცი მსაჯულები განიხილავენ. Სავარაუდოდ მათ წინაშე გამოიკითხებიან ის ქირურგებიც, რომლებიც ბრალდებულს გადაუდებელ ოპერაციას რამდენიმე საათის განმავლობაში უტარებდნენ. მედიკოსები იმედის კვირასთან საუბრისას ღიად ამბობენ, რომ მსგავსი დაზიანებების შესახებ მათ არასოდეს მენიათ და არც უნახავთ. Ჭრილობა იყო სათესლე პარკის არეში ინსტრუმენტული კვლევებით, ექოსკოპიით სათესლე ჯირკვალი არ ისინჯებოდა, არ ისახებოდა. აქ რომ მოვიდა, არ სათესლე ჯირკვალი არ მოყოლი. Არა მარტო მე და ალბათ არა მარტო ამ კლინიკაში, ძალიან ბევრ კლინიკაში არ ექნებათ ეგეთი პრაქტიკა, რომ ადამიანს აბრალებდნენ ამან. Pirati ცხოვრების დეტალების გასაჯეროების ალბათობის გამო სასამართლო პროცესები სავარაუდოდ დახურულ რეჟიმში ჩატარდება. გაიზიარებს თუ არა დაცვის მხარის პოზიციას 12 ნაფიც მსაჯული, ეს რამდენიმე თვეში გახდება ცნობილი. Თუ ბრალი არ გადაკვალიფიცირდება, 23 წლის ბრალდებულს 20 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება.